Ratom ყელყურწხვილი თქვენ დასაწყისში აღნიშნეთ რომ ჩავატაროთ ისეთი ღონისძიებები პირველად დახმარების დროს რომ როდესაც დაზარალებული მივა სამედიცინო დაწესებულებაში მედპერსონალისთვის ადვილი იყოს დახმარების გაწევა. როდესაც სახლში ჩნდება ცეცხლი რა ხდება? ცეცხლი წვავს ჟანგბადს, ანუ ჟანგბადის კონცენტრაცია ჰაერში კლებულობს 21%-ია ატმოსფერულ ჰაერში და ბევრად უფრო ნაკლები გახდება. ხდება მავნე ნივთიერებების ან წვისგან გამონთავისუფლებული მავნე ნივთიერებების გამონთავისუფლება და ჰაერი ცხელდება. ეხლა ჰაერი როდესაც ცხელდება, ეს ნიშნავს, რომ შესაძლებელია დამტრობა მივიღოთ სასუნთქი გზების ლორწოვანზეც. დამტრობა სასუნთქი გზების ლორწოვანზე და მაყურებელს კარგად ეცოდინება შეგრძნება, როდესაც ან დავიწვავთ ან დავიზიანებთ, კიდურს იქნება ეს თუ კანს თუ ნებისმიერ მიდემოს, ძალიან მალე იწყება შეშუპება. ასევე შუპდება საჰაერო გზები. შესაბამისად, შეშუპებული საჰაერო გზები ხელს შეუშლის სუნთქვას და ანუ შეფერხებული სუნთქვა და ნაკლები ოდენობით ჟანგბადის კონცენტრაცია ჰაერში თავისთავად ნიშნავს, რომ ჩვენი უჯრედები განიცდიან ჟანგბადის ნაკლებობას, ჟანგბადის შიმშილს, რაც თავისთავად მდგომარეობის გაუარესობამდე მიგვიყვანს. მეორე გამონთავისუფლებული მავნე აირები, მაგალითად ნახშირბადი მონოქსიდი, რომელიც გამონთავისუფლდება ორგანული ნივთიერებების წვის შედეგად, სამასჯერ უფრო მეტად ეჭიდება ჰემოგლობინს ვიდრე ჟანგბადი. შესაბამისად, ჩაანაცვლებს ჟანგბადს და უჯრედამდე მიიტანს, რასაც მიიკრავს ჰემოგლობინი, ნახშირბადის მონოქსიდს და არა ჟანგბადს, რაც თავისთავად კომატოზურ მდგომარეობამდე მიიყვანს პაციენტს, ანუ გულის წასვლა დაფიქსირდება და შესაძლებელია სუნთქვის გაჩერებაც დაფიქსირდეს. რა უნდა გავაკეთოთ ამ დროს და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება? როდესაც დადგება ფაქტი და გადავარჩენთ დაზარალებულს, ანუ გამოვიყვანთ იმ არედან, სადაც არის ცეცხლი, გარდა იმისა, რომ დავათვარიელებთ დამტრობას გარეგნულად, უნდა დავათვარიელოთ ცხვირის ღრუ, ცხვირის ღრუში შეტრუსული თმიანი საფარველი. აი ამ შესავალში ხომ არ არის ეს ბუსუსები შეტრუსული? შეტრუსული წარბი, შეტრუსული წამწამი, შეტრუსული თმიანობა სახეზე. რატომ ვუსვამთ ამას ხალხს? რატომ უნდა დააკვირდეს განსაკუთრებით სწორედ ამიტომოს? ანუ ცხვირის შესასვლელთან ბუსუსებს, წარბებს და წამწამებს. ეს იმას ნიშნავს, რომ საჰაერო გზები დიდი ალბათობით არის დაზიანებული და ძალიან მალე დაიწყება შეშუპება. ძალიან მალე და დროულად უნდა მოხდეს პაციენტის გადაყვანა სამედიცინო დაწესებულებაში. თუ პაციენტს აღენიშნება პირის ღრუში ან ცხვირის ღრუში მურის არსებობა, ეს იმას ნიშნავს, რომ საჰაერო გზები არის დიდი ალბათობით დაზიანებული და პაციენტი უნდა იყოს დროულად გადაყვანილი, რადგან თუ საჰაერო გზებმა დაიწყო შეშუპება და პაციენტს დასჭირდა ხელოვნური სუნთქვის აპარატზე გადაყვანა, ძალიან გაუჭირდება მედპერსონალს ამ მანიპულაციის ჩატარება და დროში გახანგრძლივდება. ასევე მნიშვნელოვანია, თუ დავაკვირდეთ გარედან დამტრობას, ხომ არ არის დამტრობა შემოსაზღვრული, ანუ ყელი მთლიანად არის დამწვარი. გარშემოწერილობა, გულმკერდი არის მთლიანად დამწვარი, გარშემოწერილობა. რატო? როდესაც დაიწყებს შეშუპებას ჩვენი კანი და გამკვირდება მიდამო, ძალიან გართულდება, და შეშუპდება მიდამო, მოიჭყლიტება სისწარღვები, ფილტვებს გაუჭირდება ადეკვატური გაშლა, რაც იმას ნიშნავს, მოჭყლეტილი სისწარღვიდან სისხლს გაუჭირდება მიდინება უჯრედამდე და გაუშლელი ფილტვი ჟანგბადს ვერ ჩაისუნთქავს და ვერ გადააწვდის ამ ჟანგბადს ჩვენს ერითროციტებს, გადამტანს ჟანგბადისას, რომ მიიტანოს უჯრედამდე. და ერთ-ერთი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, ვთქვათ, ვერ შენიშნეთ. არ არის არც გამურული ცხვირი, არც შეტრუსული. თუ შეიცვალა ხმა და ხმა გახდა ხრინწიანი, ეს იმას ნიშნავს, რომ საჰაერო გზები არის დაზიანებული, იმიტომ რომ რაღაცა პრობლემა ჩავიდა მგერავი ოგებამდე. ასევე თუ შენიშნავთ სუნთქვის დროს ხვრინვის ხმიანობას, ანუ სუნთქავს, მაგრამ რაღაცა ხიხინი ამოდის ოღონდ ყელის არეში და ხიხინი არ უნდა ვიგულისხმოთ აუცილებლად ფილტვების მიდამოზე, ანუ ყელის არეში, ეს იმას ნიშნავს, რომ პრობლემა დგება საჰაერო გზებთან დაკავშირებით.